გამარჯობა, მე ვარ მარკო, დაგიბრუნდით ისევ ახალი რეცეპტით და დღეს ვაკეთებთ ბებია ჩვენისას. დღეს ვაკეთებთ ბებიას ვაშლის პეროგს. კი, ვაშლის უგემრიელეს, უსურნელოვანეს და უსწრაფეს და ულამაზეს. ულამაზეს, კი. თავარი ამაში ის არის, რომ ცომს დასვენება არ სჭირდება, არ იღლება და უცებ მზადდება. ცომიც არ ისვენებს, ჩვენც არ ვისვენებთ და კი. სტუმრები რო გვირეკავენ, გვეუბნებიან, მოვდივართ და ჩვენ ვიწყებთ ამის კეთებას. კი. დავიწყეთ, რითი ვიწყებთ? ვიწყებთ კარაქის და შაქრის გაერთიანებით, შეერთებით, მიქსვით. შევმიქსოთ კარაქი და შაქარი. აქ გვაქვს 200 გრამი კარაქი. ეს ოთახის ტემპერატურის დარბილებული კარაქია და გვაქვს 300 გრამი შაქარი. შაქარი შეგიძლიათ ცოტა მეტი გააკეთოთ, ან ცოტა ნაკლები. როგორი სიტკბოსიც გიყვართ. ამას უკვე დროთა განმავლობაში. ამას ხელით ვურევთ? ამას ვურევთ ან მიქსერით, ან ხელით, ან კოვზით, ან რითიც გაგვიხარდება. ხელით ეგვიგულისხმენ ხო კოვზით. არა, ხელითაც შეგვიძლია. კარგი. ხო. აი ამ დროს შენ შეგიძლია არაჟანი და სოდა გაერთიანო. აქ რამდენი არაჟანია? ამოფუშფუშდეს. მანდ არის 450 გრამი არაჟანი. 450 გრამი არაჟანი და ბებია როცა აკეთებდა, ნახევარ-ნახევარს აკეთებდა მაწონს და არაჟანს. აქ კიდე არის 1 ჩაის კოვზი, სოდა, 5 გრამი იგივე. მგონი კარაქი და შაქარი შეერთდა რაღაც დონეზე და შეგვიძლია ხა დავამატოთ კვერცხი. დავამატოთ. რამდენი კვერცხი გვინდა? 4 კვერცხი გვინდა. თუ ძალიან პატარა, 5-ით შეიძლება. ანუ უპრეტენზიო ნამცხვარია, ასე რომ ის არის 0. ზომა 0-ის. მარილი უნდა ჩავყრათ. მარილი ალბათ ციკვი. ეს ძალიან პატარა მციკვია, მე კიდევ დავუმატებდი. ეს აღარ გვინდა. ხელისათქვები ხო არ გირჩევნია? მგონი მირჩევნია. კარგი. ხო. ზოგჯერ პატარა დებსაც უნდა დაუჯეროთ. ნამდვილად, ზოგჯერ. ზოგჯერ დიდსაც. ალბათ. ყოველთვის. ხო, კარგი. ვფიქრობ ბებია კი გასაგებია, მაგრამ ჩვენ ხო 21 საუკუნეში ვართ და შენ ყოჩაღი გოგო იყავი, ჩვენ მაგდენი ნერვი არ აქვს ნამდვილად კი. ტექნოლოგიებს უარს ნუიტყვით ხოლმე. გაერთიანდა ეს 3 კომპონენტი და ახლა დროა დავამატოთ ჩვენი ლამაზი არაჟანი ამოფულებული სოდით. ახლა რა კაი სტრუქტურა აქვს. ეს დაგჭირდება კიდე როგორ ფიქრობ? კი, დაგჭირდება. და მე რას შვებით არაჟნის მერე რა უნდა დავამატოთ? არაჟნის მერე უნდა დავამატოთ ფქვილი. თუ ვანილი. თუ ვანილი, შენ უფრო იცი, მე ფქვილი. თუ გვაქვს თხევადი ვანილი? ხო. მაშინ უნდა დავამატოთ ვანილი თხევადში. აჰა, კარგი. იმიტომ რომ ფქვილოვან მასას რო ჩავამატებთ, მე უკვე ვანილს ვეღარ მიიღებს შენი მასა. და რამდენი უნდა დავამატოთ? მე ვფიქრობ ალბათ 1 ჩაის კოვზი. ესე იგი 1 ნახევარი. ჩვენი ბებია ესეთ ვანილს არ ხმარობდა სავარაუდოდ, მაგრამ მოდი კიდე და ვანილი ბევრი არ გააფუჭებს ასე ვთქვათ. თან მით უმეტეს ესეთი. ახლა ჩავამატოთ ფქვილი, ოღონდ ნელ-ნელა, იმიტომ რომ ჩავაცრათ. ჯობია ხოლმე რომ ფქვილი ჩავაცრათ. ეს ქართული სიტყვა მაგის გამო არ მოხვდება კომენტარებში. ჩავაცრათ? ხო. სხვა რა სიტყვა შეიძლება იყოს? ჩავაყაროთ ფქვილი გაცრილად. გავაცაროთ. გავაცაროთ. ხალი სიტყვა მოურიოთ მე. გავაცანცაროთ. ხო, ფქვილი ბევრი არ უნდა მოგვივიდეს. სიცილური ჭრა. სიცილური ჭრა, ხო.
ქვილი ბევრი არ უნდა მოგვივიდეს. აი აზრიც დამეკარგა რას ვამბობდით. ცომი უნდა იყოს ოდნავ სქელი ვიდრე არაჟანი. იმიტომ რომ ამას გაბრტყელება არ უნდა. მე გასწავლით როგორ უნდა გადავიტანოთ ლანგარზე და რა უნდა. მოდი მე დაგიმატებ და შენ მოურია. ჩამიცარი. ჩამიცარი. აჰა. აი უკვე ესეთი კონსისტენცია თუ ჩანს. არ ვიცი ესეთი არის ჩანს ალბათ. გონი ჩანს. ჩანს, ხო. ამაზე სურნელიც აქვს კარგი. და ეხლა ეს მგონი ჯერ ლანგარზე არ უნდა გადავიტანოთ, ხო? ჯერ უნდა გავაკეთოთ შიგთავსი ხო, ჯერ ამან დასვენება არ სჭირდება, მაგრამ გვერდზე გადავდგათ და გვიყუროს. კარგი. ახლა მოვამზადოთ ვაშლი. ახლა მოვამზადოთ ყველაზე გემრიელი გულსართი. დაგვჭირდება ანტონოვკა ვაშლი ან რამე მჟავე ვაშლი, უფრო გემრიელი და არომატული გამოდის. არ იყოს ხოლმე იმ პერიოდში, მაგრამ ხო. 4 ცალი ყოფნის ხოლმე, მაგრამ მე მიყვარს, როცა ბევრი გულსართია და ამიტომ ვუკეთებ 5-6 ან ზოგჯერ 7-საც. აი 4 დიდი ვაშლი გვჭირდება მინიმუმ, მაგრამ შეგვიძლია მეტიც გავაკეთოთ. უნდა მოვაძროთ ქერქი, მოვაცალოთ და უნდა დავჭრათ წვრილ კუბებად. შეიძლება დაიჭრას აი ესე. ესეთ გადმოვდებ, კარგად ჩანდეს. ესე დავჭრათ. ან უბრალოდ 4-ხად დავჭრით და მე იმას ვისავთ. ხო, ყველას თავისი ხერხი ვაშლის დაჭრის. ეს ვფიქრობ, ხეს ძალიან წვრილია. მაგრამ რაც უფრო წვრილია, უფრო მალე მოითუშება. ვაშლი დავჭერით, ახლა შეგვიძლია უკვე ჩავდოთ ქვაბში. ქვაბში მოსათუშად. ბატონო. კი. რომ მოთუშავთ, მე უკვე ნახავთ ვაშლი. მოგეხმარებით თუ გინდა დაიჭირეთ ჩამო. ხო, ჯობია რომ აბარისთვის ვართ ერთად რომ დაბალ თუ საშუალო ცეცხლზე უნდა მოითუშოთ. საშუალო ცეცხლზე უნდა მოითუშოთ. საშუალო ცეცხლზე, კარგი. და ალბათ უნდა დავამატოთ კიდე რაღაც. კი, უნდა დავამატოთ შაქარი, ლიმონის წვენი და შეგვიძლია ცედრა. ეს მოდი ჩავახერხავ მე. ხო, შენ ჩაახერხი, იმიტომ რომ მე ამასთან ცუდი გამოცდილება მაქვს და ვერ ვმეგობრობ. ესე შეიძლება და მოფხანო ამ იმას ლიმონს. კარგი. ამეცოდინება, მე პირიქით ვაკეთებ ხოლმე და ვაყოლებ თითებსაც. მაგითომაც ხდება, ესე აიღებთ ესე. მოფხანთ ლიმონს. შეგიძლიათ სად არის აბა ლაიმიც, მოდი ლაიმიც დავამატოთ. მოდი ლაიმიც დავამატოთ. ლაიმი მწვანე ლიმონი არ გეგონათ, ლაიმია. არომატიც სხვანაირია, რა თქმა უნდა. კეთილშობილი ლიმონია უფრო. და ლიმონის წვენი ხარშვისას არა, ლიმონის წვენი საერთოდ ჯობია ხოლმე რომ და მანამდე მოასხა ფერს იმაშუება ინარჩუნებს, თორე ჟანგვას იწყებს მე ვაშლი და შეიძლება მუქი ფერი გახდეს. ნუ რა თქმა უნდა, ფერს შეიძლება მნიშვნელობა არ აქვს ხოლმე, მაგრამ როგორც წესი ლიმონს ასხავ მანამდე, სანამ დაიწყებ ხარშვას და ალკოჰოლს რაც შეეხება, ალკოჰოლი რაც შეიძლება ბოლოს რომ შევინარჩუნოთ არომატი. აი მე მგონი ლაიმსაც ეყოფა. კი. ახლა ეს ჩავაწუროთ. ესე ვაწურავ ხოლმე მე, თუ არა მაქვს საწური, რომ კურკები არ გაყვეს, კურკები დაგხვდება ხელით გაყვეს, ამოვიღებთ. და მე აი შემთხვევით გაყვა კიდევაც და გვიძლია ამოვაცალოთ. ძალიან კარგი. წყალიც და შაქარიც უნდა ამას, ხო? წყალი არ უნდა, შაქარი შეგვიძლია გააჩნია როგორი სიმჟავის გვიყვარს. თუ გვინდა რომ იყოს ნაკლებად ტკბილი, შაქარს არ დავაყრით. თუ გვინდა რომ იყოს ცოტა ტკბილი, დავაყრით შაქარს. ანუ ძალიან არაპრეტენზიული ნამცხვარია, ასე რომ ვთქვათ. ჩვენი ბებია შაქარს აყრიდა. კი ბატონო. იმიტომ რომ ტკბილი უყვარდა ბებიას. კი. ამიტომ ჩვენ დღეს შაქარი არ დავაყაროთ. და იყოს ესეთი მომჟავო მოტკბილო არომატის. კარგი. ჯერ არ დავაყაროთ, ჯერ დავდგათ ცეცხლზე. კარგი. სანამ ჩვენი ვაშლი ითუშება და მზადდება ჯემი, პავიდლო თუ რაც არის, მოთუშული ვაშლი, ჩვენ უკვე შეგვიძლია ცომი, რომელიც არის გამზადებული.
დავასხათ, ხო? ლანგარზე კი უნდა გადმოვიღოთ ლანგარზე, ცხიმწასმულ ფქვილმოყრილ ლანგარზე. ფქვილს ვაყრით და კარაქს ვუსვამთ იმისთვის, რომ შემდეგ ადვილად ამოვიდეს და არ მიიღოს. კარგი, მოდი ახლა ეს შენ ჩაასხე. მოდი ეს მე ჩავასხავ და აქ არის პატარა ხრიკი, იგივე ლაიფჰაკი. როგორ უნდა ამ ცომს არის. მთლიან ცომს არ ვასხავთ, ვასხავთ ნაწილს, დანარჩენი დაგჭირდება ზევიდან გასაფორმებლად. ესე თვალის ზომით ალბათ. უფრო ნაკლები ნაწილი რჩება თასში და უფრო მეტი გადადის. ამას ესე გადავასწორებთ ჯერ პატარა კოუზით დანით შპატულათი. შპატულა, გინდა შპატულა, სად არის შპატულა? კარგი, მარობებს არ ქონდა შპატულა. ესე თქვათ გავაკეთებთ და მე ფქვილს ავიღებთ, აი ესე მოვაყრით ოდნავ. ფქვილიანი ხელით გავაბრტყელებთ აი ესე ამასობაში. ამ მეორე ნაწილს დავამატებთ ფქვილს კი. ფქვილს ჩავაცრათ. დავაცრათ. ესე შეგვიძლია ჩავაყაროთ. აი ეს ჩავაყაროთ ფქვილი. ისეთი მასა უნდა იყოს, რომ ადვილად გაბრტყელდეს და ადვილად სამუშაო. ეს ნახეთ როგორ გავაბრტყელეთ, არ უნდა შეგეშინდეთ, რომ ცომით ხელი იქნება. პატარა ბორტებსაც გავუკეთებთ. აი აქ ესე. ჩანს კარგად? ჩანს. ის ვაჩვენებთ. აჰა. ცომი უკვე შეიკრა, ფქვილთან ერთად გადაერია, შეერია, შეემიქსა და ეხლა გადმოვიღოთ ფქვილმოყრილ ზედაპირზე, სუფთა ზედაპირზე, რა თქმა უნდა. და ეხლა 4 ხელით მე როგორც მახსოვს ერთი წამი ჩაგერევი არსებობს აი ესეთი კაი ლამაზი მოწყობილობა რომელსაც ქვია შპატელი ის ხო იყო შპატულა ეს არის შპატელი და აი ამ შპატელით შე რომ მაშინ მქონდა მის პრობლემა რომ ლამაზი არ არისო აი ამითი ესე ხდება ზუსტად რომ მთლიანად არაფერი არ დაგრჩება ცომი შიგნით და თან თასიც ლამაზია ხო, თასიც ლამაზია, ნაკლები გარეცვა დასჭირდება. ჩავფხიკოთ, გადავფხიკოთ, გადმოვფხიკოთ და ამითივე შეგიძლია აი ეს აკეთო. ტექნოლოგიას ადამიანს ეს არის, ასე ვთქვათ, ცხობელის ხელის გაგრძელება. ესე ქვია ხოლმე. შპატელი. იზავ თუ ვიზავ? გავიყოთ და ესე ვქდათ, ნახევარი შენ, აჰა. ახლა ვნახოთ ვისი მორთულობა უფრო ლამაზი გამოვა. მოდი ესე ვქნათ ბავშვობაში როგორც ვაკეთებდით, ნახევარი შენ მორთე, ნახევარი მე. კარგი, ეგრე გავაკეთოთ. გავაკეთოთ. და მე თქვენ შეგვაფასეთ. ჩვენ აქ რო არ ვიჩხუბოთ. დიახ, ბავშვობაში არ ყავდა ეგეთი ჟიური. მრავალი ცოვინცერეოდა ის იყო გამორჩეული. ეტავი ვინერეოდა. ეგაც გამოიცანით თუ არ გაგიჭირდებათ. კი, გამოიცანით. იმისათვის რომ დავწნათ კალათი, მოვწნათ თუ რა ქვია. იმისათვის რომ გავაკეთოთ ნაძვები. თუ რა ქვია. უნდა დავჭრათ სანტიმეტრი აუძი, სავარაუდოდ 1 სანტიმეტრიანი იქნება. იმისთვის რომ გავაკეთოთ ნაძვები, უნდა დავჭრათ სადღაც სანტიმეტრ ნახევრიან ზოლებად. დავჭერით ჩვენი ცომი. შენებურად მე ჩემებურად. ახლა უკვე მოდი დავადოთ ხო, ჩვენი გამზადებული მოთუშული ვაშლი. ხა დადგა ყველაზე საინტერესო მომენტი. ისე რა საინტერესოა, ვაშლის გარდა ალბათ სხვა რაღაცაც ძალიან გემრიელი იქნება. ხო, ალბათ ვაშლი და კომში. ქლიავი. კი ბატონო. ალუბალი. ალუბლით არ მიცდი არასდროს. ხო, ალბათ ალუბალით თვითონ მოითუშოს, რომ წყალი ამოვაშროს. ხო. აქაც ვაშლში დავამატეთ ცოტა ალკოჰოლი, ცოტა ბევრი ალკოჰოლი. შავი რომ მიგქონდა და ის თქვენ შეგიძლიათ სხვადასხვა რამე დავამატოთ, იგივე ფორთოხლის ლიქიორი ან რაღაც, რა ვიცი. მოკლედ ეს უკვე თქვენზეა დამოკიდებული, რაც მოგწონთ. შვენიერი. კარგი, დავიწყოთ, აბა მე დავწნი და შენ ხო, მე კიდე გავაკეთებ ნაძვის ხებს, როგორც აკეთებდა ბებია.
რადგან ცხელზე გადავწყვიტეთ რომ უნდა გაგვეკეთებინა, ცომი რომელიც დავადესეთ გაცხელდა და აღება დააწევის დროს უკვე წყდებოდა, ამიტომ პირდაპირ გადავაფარე რაღაც ნაწილებს აღარ დავიწყე ესე წვნა 180 გრადუსზე არის ჩვენი ღუმელი უკვე გახურებული, ზედა ქვედა წვა გვაქვს ჩართული და უნდა გამოვაცხოთ სადღაც 40 აი 40 წუთის შემდეგ ნახავთ როგორია? შეფასება მერე რო გამოცხადო. კი, რა თქმა უნდა მერე. კარგი. შეიძლება ეს საერთოდ ესე გაიშალოს. ხო. შევდოთ. აბა. გამოცხვა ჩვენი ნამცხვარი პეროგი ვაშლის და ახლა უნდა დავაგემოვნოთ ეს მოვჯრათ შუიდან. თუ ჯერ მოვაყაროთ პუდრი. ხო, მოვაყაროთ. ვფიქრობ რომ პუდრი რომ მოვაყაროთ უფრო ეს ტიპი მომაზი იქ ეფექტური. შაქარი ცოტა დავაყუქრეთ ესენ მაროკოს ხილის კანკალით სადაც ვაშლის ჯემი თუ რაც არის უფრო მეტად შეიწოვს ამ პუდრს და დაგაკუთა, მაგრამ კარგი იყოს თოვლი. ბევრი შაქარი. კარგი, ვიცი. რა დიეტური, რა ჩაი დიეტურია, კი. ნაკლებ კალორია და გავსი ჩამდენ. ვაშლს შეიგრძნობა ეს რომის არომატიც. ლაიმი და ლიმონის არომატიც იგრძნობა და ის ცედრაც და ძალიან გემრიელია და ეს რო გაცივდება კიდე უფრო მეტად გაუჩნდება გემოები და გაცივებს ახლა სადაც ამგვარგეზია. მოკლედ აუცილებლად უნდა გამოაცხოთ. მე ვფიქრობ რომ დღესვე, ხვალვე. მაქსიმუმზე. ძალიან მარტივი რეცეპტია, ბევრი ლოდინი არ ჭირდება ცომს, დასვენებაც არ ჭირდება. თუ ვაშლის გამზადება თქვენით არ გინდათ, შეგიძლიათ ჩვეულებრივად გამზადებული ჯემი იყიდოთ, უკვე ისწავლოთ. და ერთ რჩევას მოგცემ, პროცესი რომ დააჩქაროთ, ჯობია ვაშლი დადოთ მოსათუშად და მერე დაიწყოთ ცომის გეთება. ეგრეც რა თქმა უნდა უკეთესია. გააჩნია სტუმრები ძალიან ხომანძრი და რამდენად სწრაფად მოდიან სტუმრები. კარგით, აბა ნახვამდის შემდეგ რეცეპტებამდე. დაგემშვიდობებით. ნახვამდის.